შემდეგ იკითხება კანონები, ანუ ფსალმუნი, რომელიც დაყოფილია 20 კანონად. კანონი ყოფა 3 ნაწილად, 3 დიდებად, რომელთა წაკითხვის შემდეგ იგალობება მცირე სადიდებელი. აქედან წარმოსდგება სახელწოდება დიდება. კანონი ბერძნულად კაფიზმა ნიშნავს მჯდომს. კანონის კითხვის დროს შეიძლება ჯდომა, მაგრამ მცირე სადიდებლის კითხვისას საჭიროა წამოდგომა. კანონებს მოებნის სტიქოლოგის წარდგომა, რომელიც კვერექსების შემდგომ იკითხება და შედგება სამი მუხლისაგან. ფსალმუნის კითხვის შემდეგ იწყება სისხლის ყველაზე საზეიმო ნაწილი, პოლიელეი, ანუ როგორც მას ძველად უწოდებდნენ, მრავალსაგალობლიანი. ამ დროისათვის ეკლესიაში ანთებენ ყველაფერს, რაც კი შეიძლება აინთოს. ცისკარი თანამიმდევრულად გვიამბობს უფლის ხელთუქმნელ ნათელზე, რომელიც გამოგვიჩნდა მისი განკაცებითა და მკვეთით აღგომით. ყველა აღმოსავლურ ეკლესიაში წერს ნეტარი იერონიმე სახარების კითხვისას ანთებენ სანთლებს ტვიადის განსადევნელად კი არა, სიხარულის ნიშნად, რათა არ შეგრძნებადი სინათლით ვაჩვენეთის ნათელი, რომელზეც სამუში ვკითხულობთ. სისხლის საზეიმო ნაწილი იწყება 124 და 125 ფსალმუნების გალობით. ესაა გამარჯვების სიმღერა, რომელიც გვაუწყებს ღმერთის საკვირველ საქმეებს, განსაკუთრებით ჩვენი სულების გადასვლას ცოდვის ეგვიპტიდან და შესწმილებიდან ქრისტეს რწმენისაკენ, ჩვენს განთავისუფლებას ფარაონისა და ეგვიპტელებისაგან, ანუ ეშმაკისა და ბენომებისაგან. გვეცნობება ჩვენი გამოსვლა ჭირთა გამრავლების შემდგომ საცრუთა ზღვიდან ხმელზე, მყარზე და ცხოვრების შეურყეველ მიწაზე აღსრულებული ღვთის ძალით და მით, რომ ნათლისღებისას მან განგვამტკიცა ჯვრის ძალით, როგორც კვერთხით. გვეუწყება განთავისუფლება უდაბნოს გამბოროტებიდან, რომლითაც დასჭირნი ვიყავით ღვთისმსახურების აღსრულებისას გამოჩენილი დაუდევრობისათვის და ღმერთის ყვედრებისათვის შრომათა და ღვაწლთა გამო, მიუხედავად იმისა, რომ ვიკვებებით არამანანათი, არამედ ცხოვრების პურით და ვსვამთ ნაკად სისხლისას ქრისტეს გვერდიდან გადმოდენილს. ანუ გვეცნობება განთავისუფლება უწინდელი ცხოვრებისაგან, გვეუწყება განთავისუფლება ეკლესიისა დიოკლეტიანისაგან, მაქსიმიანე ღვთისუარყოფელისაგან და სხვა უზნე უფლისწულებელთაგან, თითქოს ამალეკისაგან, სეუნისაგან და ომისაგან და მათ მსგავსთაგან, და ამ უშულოთა სამეფოთა დაცემით მოგვენიჭება განთავისუფლება დემონთა ხელისუფლებისაგან, რომელიც ამ ცხოვრებაში მრავალგვარ გასაცდელსა და მწუხარებას შეამთხვევენ წმინდანებს, და განსაცდელთა და ღვაწლთა შემდგომ მათელი დასახლება აღთქმულ მიწაზე და ზეციურ მემკვიდრეობაში იესოს მიერ ცოცხალი ღვთის ძისა, რომელიც იქნება მემკვიდრეობის განმკარგველი, რომელსაც გამოუყავართ ურწმუნოთა გარემოცვიდან და შევყავართ ზეციურ იერუსალემში, რომელიც როგორც დიადი მღვდელმთავარი იძლევა უფლებას მგლობისას და სიცოცხლის სხვერპლის შეწირვისას, და როგორც ერთადერთი მეუფე ბუნებით წარმართავს მომავალ სამეფოს და მის მეუფებას არ ექნება დასასრული. იგალობება აქედით სახელსა უფლისასა, ან ნეტარ არიან უბიწონებისასა. გაიხსნება აღსავლის კარი და უდელი დიაკონთან ერთად, რომელსაც უკვია ანთებული სანთელი უკმევს ტრაპეს, საკურთხეველს, კანკელს, მგალობლებს, მორწმუნეებს და ტაძარს. საუკუნო ცხოვრება მგალობელთა მიერ აღევლინება ქება აღდგომილი უფლისადმი. საკურთხეველიდან გამოასვენებენ წმინდა სახარებას, რაც ნიშნავს მკვდრეთით აღდგომილი მაცხოვრის გამოცხადებას. ღვთისა და დიაკონის მსვლელობა ნიშნავს მოციქულთა და მენელსაცხებლე დედათა სიხარულს, გამოწოლს ქრისტეს აღდგომით. წმინდა სახარების შუა ეკლესიაში დასვენება ნიშნავს იმას, რომ მაცხოვარმა 40 დღე დაჰყო დედამიწაზე აღდგომიდან ვიდრე ამაღლებამდე. ცისკარზე თვითონ ღვთელი კითხულობს სახარებას. ღვთელი იმიტომ კითხულობს სახარებას, რომ წინასწარვე გამოკვებოს საღმრთო სიტყვით ისინი, რომელთაც შემდგომ ღვთელმოქმედებაში, ანუ ლიტურგიაზე გამოკვებოს საღმრთო პურით. მოვალეობას, რომ გამოზარდოს მართალი ჯერ სიტყვით, შემდეგ კი პურით, ის იღებს ქრისტეს მაგალითიდან, რომელიც ზრდიდა თავის ეკლესიას ჯერ მოძღვრებით, შემდგომ კი თავისი სხეულის საიდუმლოთი. მოწაფეებსაც დაავალა, რომ ჯერ ესწავლებინათ, შემდგომ კი მოენათლოთ. სახარების კითხვა გვხდის ჩვენ იმდროინდელი ამბების სულიერ თვითმხილველებად. შევყავართ ქრისტესთან ცოცხალ უშუალო კავშირში. ჩვენ ხვდებით მისი მაცხოვნებელი საქმეების მონაწილენი, მისი ღვთაებრივი ძალის ჭეშმარიტ მოწმეები და სახარებისა და სადღესასწაულო ხატის თაყვანისცემით, მათი მოწიწებით მთხოვისას ჩვენ თაყვანს ვცემთ თვით ქრისტეს.